გვესალმები ჩვენს მაყურებელს. თქვენ ახლა ჩემს უკან ეკრანებზე ხედავთ ჭადრაკის ლეგენდას, ნონა გაფრინდაშვილს, რომელმაც ასეთი სიტყვები თქვა: თუ ვიწყებთ ბრძოლას, ვიწყებთ ბოლომდე, არ ვჩერდებით. ხო და ის ამჯერად სულ სხვა მოედანზე გადადის საბრძოლველად და წარმატებები მინდა ავუსუროთ მას. მან ის ამჯერად თანამედროვე მსოფლიო კინოინდუსტრიის გიგანტს უჩივის. მან სარჩელი კალიფორნიის შტატის სასამართლოში შეიტანა 16 სექტემბერს და ის უჩივის Netflix. Ალბათ უკვე ყველა მიცის, რომ საქმე ეხება Netflix-ის სერიალ ლაზერის გამბიტს, რომელსაც მილიონობით ადამიანი უყურებდა და როგორც სარჩელშია ნათქვამი ნონა გაფრინდაშვილის შესახებ, ყალბი ინფორმაცია მიაწოდეს მაყურებელს და მისი რეალური მიღწევები გააუფასურეს. აი ახლა გაჩვენებთ ამ სერიალის ეპიზოდს, სადაც ბეთ ჰარმონი, სერიალის მთავარი გმირი, საპირისპირო სქესის წარმომადგენელს ერკინება და ამ დროს კომენტატორი ასეთ ფრაზას ამბობს: ერთადერთი რაც უჩვეულოა, მისი სქესია, მაგრამ რუსეთში არც ეს არის უნიკალური. აქ არის ნონა გაფრინდაშვილი, თუმცა ის ქალთა შორის არის მსოფლიო ჩემპიონი და ის მამაკაც არასდროს დაპირისპირებია. თუმცა რეალობა ასეთია, ხო მოუყვეთ? 1968 წლისთვის, იმ დროისთვის, როდესაც სერიალში ხდება მოქმედება, ნონა გაფრინდაშვილს დაახლოებით 59 მოჭადრაკე მამაკაცთან ჰქონდა უკვე მატჩი ჩატარებული, რომელთა შორისაც სულ მცირე 10 მაინც იყო დიდოსტატი. კადრებსაც ხედავთ ახლა და თავად ნონა გაფრინდაშვილიც იხსენებს ერთ-ერთ ინტერვიუში, შესანიშნავი პარტიები მაქვს მოგებული დიდოსტატებისთვის და თავადაც პირველად მივიღე მამაკაცთა შორის დიდოსტატის წოდებაო. აქვე მინდა რომ ფოტო ვაჩვენოთ მაყურებელს, სადაც ის ერთდროულად 28 მოჭადრაკე მამაკაცს ხვდება მარტო, ერკინება მარტო. ამ ამბავს რა თქმა უნდა მთელი მსოფლიო გამოეხმაურა. BBC, New York Times-ი წერდნენ რომ ნონა გაფრინდაშვილი Netflix უჩივის და აქვე სინგაპურელი მოჭადრაკე და ისტორიკოსი ოლიმპიურ ურკანი საკუთარ ბლოგპოსტში ძალიან საინტერესო ფრაზას წერს: მხატვრულია ამბავი თუ არა, საფრთხილოა ნამდვილ სახელებზე არასწორი ინფორმაციის გავრცელება. რეალურ ცხოვრებაში გაფრინდაშვილმა სხვა ქალები შთააგონა, რომ 1960-იანების კაცთა ტურნირებზე ეთამაშათ. ასევე Netflix-მა ნონა გაფრინდაშვილის სერიალში წარმოადგინა როგორც რუსი მოჭადრაკე ეს ინფონზე, როდესაც ნონა გაფრინდაშვილი არის ქართველი, არის საქართველოდან და იმ ქვეყნიდან, რომელიც დღემდე იცავს თავს რუსეთის აგრესიისგან. ნონა გაფრინდაშვილის ინტერესებს ახლა ქართველი იურისტების და ამერიკელი იურისტების ჯგუფი იცავს და მინდა რომ მათ უსურვოთ წარმატებები. ახლა კი ამ სერიალის შესახებ მოგა. სერიალი მილიონობით ადამიანმა ნახა, სწორედ ამიტომ ფიქრობ, სიმართლე უნდა იყოს მთავარი. ნონა გაფრინდაშვილის დამსახურებებს აღარ ჩამოვთვლი, თუმცა მის ფრაზას გავიმეორებ: თუ რამე იყო მოსაგები, ყველაფერი მოგებული მაქვსა და მართლაც ასია და ახლა უკვე სხვა ბრძოლაში ვუსურებ მას გამარჯვებას და ბოლოს აუცილებლად მინდა გავიხსენო რამდენიმე წლის წინ ჩვენ მონაკოში ვიყავით და გადავიღეთ საჭადრაკო დაჯილდოების ცერემონია და მთელი დარბაზი მხოლოდ ერთი ადამიანის დანახვაზე წამოდგა ფეხზე და ეს იყო ნონა გაფრინდაშვილი. რა თქმა უნდა, დიახ, ის არის ქართველი, მას არაერთხელ ჩაუტარებია წარმატებული მატჩი საპირისპირო სქესის წარმომადგენელ მოჭადრაკეებთან და შესანიშნავი პარტიებიც მოუგია. ძალიან დიდი მადლობა ნიკეთევან ბუდაღაშვილს, რომელმაც კიდევ ერთხელ ჩვენს მაყურებელს შეახსენა საქმის დეტალები, რომელზეც